Takolo საქართველოს დიგმისა უნივერსიტეტო корпуში მუზეუმი, კამპუსი მუზეუმი გაიხსნა იგი საბუნების მეტყოლო დარგის სხვადასხვა კოლექცია საერთიანობის მათ შორის ნიადაგმცოდნეობის, მინერალოგიის, მეაბრეშუმეობის, ზოოლოგიისა და სხვა სახის კოლექციებს. მუზეუმი აგრარული უნივერსიტეტის რექტორმა ლაშა გოცივიძემ და მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა გიორგი კოსიტაძემ გახსნეს კამპუსის მუზეუმის მისია უნივერსიტეტის სასწავლო სამეცნიერო პროცესების ხელშეწყობა. მუზეუმი შეება სტუდენტებს თავსარჩინოები, ნიმუშები, შეკრებს ადგილი და ისინი სწორად ნახავენ, შეძლებენ და გაეცნონ პრაქტიკაში თუ რა არის, როგორი არის, როგორ გამოიყურება სხვადასხვა ნიადაგები იქნება ეს მინერალები თუ სხვა. სრულიად განსაკუთრებული მოვლენაა საქართველოში, ნამდვილად. ძალიან დიდი საწუხარი არა მარტო აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის, არამედ მთელი ახალგაზრდობისათვის და საერთოდ თბილისისათვის. ესეთ მნიშვნელოვან კოლექციებს მოიცავს, რომელიც დიდი ხანია და მე მგონი არამხოლოდ საქართველოში, ამიერკავკასიაში, ქავსი პროფილის ასეთი მრავალფეროვნება არ არის სხვაგან.